დღეს ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება რიცხვების მაგივრად ასოითი აღნიშვნების გამოყენება. არსებობს მათემატიკის ნაწილი, რომელშიც რიცხვებს ხშირად აღნიშნავენ ასოებით. ამას ეწოდება ალგებრა. ასეთი აღნიშვნები ხშირად გვეხმარება სხვადასხვა მათემატიკური ამოცანების ამოხსნის დროს. მაგალითად, არსებობს საყოველთაო ცნობილი წესი, რომელიც გვეუბნება, რომ მუდმივი სიჩქარით მოძრაობის დროს სხეულის მიერ გავლილი მანძილი ტოლია ამ სხეულის სიჩქარე გამრავლებული დროზე. ამ წესის ჩაწერა ასოითი აღნიშვნების გამოყენებით ასე შეიძლება: S უდრის V გამრავლებული T-ზე, სადაც ამ შემთხვევაში ასო S აღნიშნავს გავლილ მანძილს, V ასო აღნიშნავს სიჩქარეს, რომელიც მუდმივია, ხოლო T არის დრო. ესე იგი, შეგვიძლია დავწეროთ: S არის მანძილი, V არის სიჩქარე, ხოლო T არის დრო. ამ სახის ჩანაწერებს, სადაც რიცხვების მაგივრად გამოიყენება ასოები, ეწოდება ალგებრული გამოსახულებები, ან უბრალოდ ფორმულები. კერძოდ, ამ შემთხვევაში აი S არის ფორმულა, რომელიც იძლევა დამოკიდებულებას გავლილ მანძილს, სიჩქარესა და დროს შორის. ახლა ვნახოთ, როგორ შეიძლება ასეთი გამოსახულებების გამოყენება ამოცანების ამოხსნის დროს. აი, მაგალითად, განვიხილოთ ისევ ამოცანა, რომელიც დაკავშირებულია გავლილ მანძილთან, სიჩქარესთან და დროსთან. ვთქვათ, ავტომობილი მოძრაობს ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქისკენ მუდმივი სიჩქარით, ესე იგი ერთ საათში, ყოველ ერთ საათში გადის ვთქვათ 100 კილომეტრს. ეს ხშირად იწერება ასე: მისი ავტომობილის სიჩქარე 100 კილომეტრი საათში. ეს არის შემოკლებული ჩანაწერი ამისი და ნიშნავს იმას, რომ ერთ საათში გადის 100 კილომეტრს. ვთქვათ, ამ ავტომობილმა ქალაქებს შორის მანძილის გავლას მოანდომა 5 საათი. ესე იგი, მოძრავა 5 საათის განმავლობაში, ვიდრე ჩავიდოდა ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში. და ამოცანა გვეკითხება: რისი ტოლია ამ ორ ქალაქს შორის მანძილი? აი, ამ ფორმულის საშუალებით, რომელიც ჩვენ დავწერეთ უკვე თავიდან, ეს ფორმული ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ასეთი რა: ამ ფორმულის მიხედვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ შემთხვევაში ავტომობილის სიჩქარე, რომელიც მუდმივია და ტოლია 100 კილომეტრი საათში, არის 100, ხოლო დრო, რომელიც ავტომობილმა მოანდომა ამ მანძილის გავლას, არის 5 საათი. და გამოვიყენოთ ფორმულა, რომელიც დავწერეთ. ჩავსვათ V-ს მაგივრად 100, ხოლო T-ს მაგივრად 5. ესე იგი, ჩვენ მივიღებთ, რომ S ტოლია 100 გამრავლებული 5-ზე.
ეს ტოლია 500-ის. ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ორ ქალაქს შორის მანძილი ყოფილა 500 კილომეტრი. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. Am magalici asoiti gamosahuleba, gamoiheneba, rad siditis gamosahatawat an, an siditis tsulilebis gamosahatuis dros. Ai magalitat guac asetiram. Datos konda ramodenime compact diski. Esegi, tsinada de bari aseti. Datos konda ramodenime. Compact diski. Როგორც შემოკლებულად წერენ CD. Ai სიტყვა რამოდენიმე ამ შემთხვევაში არ არის რომელიმე კონკრეტული რიცხვის შესაბამისი. Ესე იგი ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ ამ სიტყვის მიხედვით თუ რამდენი დისკი ქონდა დათოს. Ამიტომ ასეთ შემთხვევაში ხშირად ამბობენ რომ დათოს ქონდა X ცალი კომპაქტ დისკი. Ესე იგი ქონდა X ცალი კომპაქტ დისკი. Თქვათ, ეხლა ვაგრძელებთ ამ სიტუაციის აღწერას და ვამბობთ. დათო მიყიდა კიდევ 3 ცალი კომპაქტ დისკი. Ესე იგი იყიდა კიდევ 3. Რამდენი კომპაქტ დისკი ექნება მას ამის შემდეგ? Რამდენი ექნება? Ესე იგი თუ გავიხსენეთ იმას რომ თავიდან თქვით რომ დათოს ქონდა X ცალი კომპაქტ დისკი და ეხლა იყიდა კიდევ 3 ცალი, ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ რომ დათოს ეხლა ექნება X + 3 კომპაქტ დისკი. Ეხლა განვიხილოთ რამოდენიმე მაგალითი, რომლებშიც ასოითი აღნიშვნები გამოიყენება სიდიდეების ან სიდიდეებს შორის დამოკიდებულების ან სიდიდის ცვლილების აღწერისას. Აი მაგალითად ასეთი ამოცანა. ანამ თავის მეგობრებს გაუგზავნა 6 ცალი მისალოცი ბარათი. Რამდენი ბარათი დარჩა ანას? Რადგან ჩვენ არ ვიცით თუ რამდენი ბარათი ჰქონდა ანას თავდაპირველად, ეს რაოდენობა შეგვიძლია აღვნიშნოთ X-ით. Ესე იგი შეიძლება ვთქვათ, რომ თავდაპირველად ჰქონდა 6 ცალი ბარათი. Რადგან გაუგზავნა 6 ცალი თავის მეგობრებს, გაუგზავნა 6 ცალი ბარათი. Ესე იგი ამ რაოდენობას, რომელიც მას თავდაპირველად ჰქონდა, გამოაკლდა 6. Ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ მას დარჩა X გამოკლებული 6 ცალი ბარათი. ხშირად ასოითი აღნიშნები გამოიყენება სიდიდის ცვლილების ან სიდიდეებს შორის დამოკიდებულების აღსანიშნავად. Აი მაგალითად, თუ გვაქვს ასეთი გამონათქვამი, რომელიც აღწერს თუ რამდენით მეტია ერთი სიდიდე მეორეზე. Აი ასეთი გამონათქვამი. A-ზე 3-ით მეტი. A-ზე 3-ით მეტი.
ხაზზე სამით მეტი. Ეს ჩაიწერება ასე. Ეს რაოდენობა, რომელიც აზე სამით მეტია, აღინიშნება აზე ას მიმატებული სამი. Შვიდზე იქსით მეტი. Შვიდზე იქსით მეტი. Ეს ალგებრულად ჩაიწერება ასე. Შვიდს მიმატებული იქსი. Ну, რა თქმა უნდა, ალბათ ყველა ხვდებით, რომ ეს იგივეა, რაც x მიმატებული 7. C-ს გამოაკლდა 3. C-ს გამოაკლდა 3. დარჩენილი რაოდენობა ალგებრულად ჩაიწერება ასე. C minus 3. Y-ზე x-ით მეტი. Y-ზე x-ით მეტი. ეს ჩაიწერება ასე. Y-ს მიმატებული x-ი. 3b-ს გამოაკლდა 6. 3b-ს გამოაკლდა 6. ეს ჩაიწერება ასე: 3b minus 6. B-ზე 2-ით ნაკლები. ალგებრულად იწერება B-ს გამოკლებული 2.